თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან, ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით. უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიო ადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს შაბათია და ტრადიციულად რადიო ათინათის ეთერში გადის გადაცემა რადიო ადვოკატი. მე ამ გადაცემის სამყარო გახლავართ არჩილ თოდუა, ჩემთან ერთად სტუდიაში იმყოფება ბატონი იოსებ ჯანაშია, რომელიც ტრადიციულად გიწევთ თქვენ კონსულტაციას იურიდიულ საკითხებში. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ დღეიდან რამდენიმე ეტაპად წარმოადგინოთ ახალგაზრდა მეწარმეები, რომლებმაც წარმატებას მიაღწიეს ახალგაზრდა სახლში სამეწარმეო საქმიანობაში, და სწორედ ამ ნაწილის პირველი სტუმარი იქნება ქალბატონი მარი კოდუა, რომელიც გახლავთ შეპესე ქესკია ერთის აღმასრულებელი დირექტორი, და ის გვესაუბრება იმაზე, თუ რა სახის ბიზნესი აქვს მას, როგორ მიაღწია წარმატებას მას საკუთარ ბიზნესში, რა სახის პრობლემები უდგას მას სამეწარმეო საქმიანობისაგან და როგორ ებრძვის და უმკლავდება ამ პრობლემებს. მოგესალმებით მარი, მადლობა გიხდით გადაცემაში მოგზანებისათვის, და მე მსმენელებს შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 22559 25559, თქვენ შეგიძლიათ არეკოთ ამ ნომრებზე, ან მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე რადიო ათინათი და დასვათ თქვენი სასურველი შეკითხვა ან გამოთქვათ საკუთარი მოსაზრება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მსმენელებს რომ გავაცნოთ რა სახის სამეწარმეო საქმიანობას ეწევით თქვენ, რა პერიოდიდან და რა მდგომარეობა გაქვთ ახლა ამ კუთხით. მოგესალმებით. პირველ რიგში უღმესი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ გვაგორი შეპესე, ერთ შეპეს დაფუძნებული არის შეპესე ქესკი 1996 წელს, და ამ პერიოდიდან აქტიურად ვეწევით ბიზნეს საქმიანობას. კერძოდ, ძირითადი მიმართულება არის თხილის გაშენება, გადამუშავება და ექსპორტირება. საწარმო ავაშენეთ 2001 წელს, და სწორედ ამ წელს მოვახდინეთ პირველი ექსპორტი ესპანეთში. 2001 წლიდან დღემდე ექსპორტირებული გვაქვს დაახლოებით 5000 ტონა თხილი. და ძირითადი საქმიანობა კომპანიის ეს არის, მაგრამ გარდა ამისა, ჩემი ოჯახი 1995 წლიდან ეწევა ფერმერულ საქმიანობას და მივზდეთ ასევე მესაქონლეობას, მეფუტკრეობას, გვაქვს თხილის პლანტაციებიც. და ამ ძირითადად ამ კუთხით გეგმოთ განვითარებასაც. ასევე გვაქვს მეორე შეპესე, შეპესე კოდ გრუპი, რომელიც მე და ჩემმა და დავაარსეთ 2013 წელს. ამ კომპანიის ძირითადი მიმართულება არის სილოსის წარმოება, რაც არის ინოვაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ სილოსის რეალიზაცია არ ხდება არსად საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ მსხვილი ფერმერები თავიანთი წარმოებისთვის აკეთებენ ღია გრუნტში, და ანუ თავიანთი მოხმარებისთვის არის ეს მარტო, ხოლო სარეალიზაციო და ამის როგორც პროდუქტის სახით არ ხდება, და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ხან ეს არის საკმაოდ მოთხოვნარი პროდუქტი, დავიწყოთ ამის წარმოება. შარშან სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ, დაგვიგვიანდა ნათესების გაკეთება, კერძოდ სიმინდის ნათესები, შემდეგ გაგვიფუჭდა, ძლიერი ქარი იყო წვიმის შედეგად, და ისე გამოდგა, რომ ველოდებოდი დაახლოებით 500 ტონა მოსავალს და ავიღეთ მარტო 7-8 ტონა, ისიც სატესტო ვარიანტი, და ამ ტესტურმა ვარიანტმა გაამართლა, დაურიგეთ ჩვენს ირგვლივ ცხოვრებ მოსახლეობას, და საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა. ეხლა კი წელს უკვე ვაპირებთ ოფიციალურად გავხსნათ ეს საწარმო და თვითონ პროდუქცია ჩაუშვათ რეალიზაციაში. აი კონკრეტულად მარი, მე მაინტერესებს, ანუ ამ საწარმოს იდეის ფუნქციონირება საიდან წამოვიდა თქვენთან, ანუ ვინ, რა, როგორ გაგიჩნდათ ეს იდეა, და ამ შესაბამისად როგორ შეასხით ამას ფრთები, ანუ ხორცი თუნდაც. მოგახსენებთ, 2013 წელს მე როდესაც დავამთავრე უნივერსიტეტი, გადავწყვიტე, რომ აღარ გამეგზელებინა მაგისტრატურა, რადგან ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა ჩემი ბიზნესი განმევითარებინა, და სწორედ ამის შემდეგ გამეგზელებინა მაგისტრატურა. 2013 წელს მქონდა ერთ-ერთი კომპანიისგან შემოთავაზება, ჩემი მშობლების, ესე ვთქვათ, ზურგით, და მე და ჩემმა და ჩვენი კომპანიის სახელით ავიღეთ იჯარით 273 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, სადაც ნაწილზე გაშენებული არის ხელის უკვე სრულმოსავლიანი პლანტაცია, ნაწილზე ხეტყე არის და ნაწილზე არის სახნავსათესი მიწები. ამ სახნავსათეს მიწას გამოყენება ვერ მოუძებნეთ, დაახლოებით 100 ჰექტარი იყო, და ბევრი ფიქრის შემდეგ თუ რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა, ხახის დაგვეც საქმებინა, ანუ ყველა რა ყოფილიყო ეს მიწა, და ასე რაღაც შემოსავლის წყარო ყოფილიყო, ამიტომ ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტეთ
დაგვეწყო სილოსის წარმოება. ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ წავიდან გვეგონა რომ ადვილი იქნებოდა, რაღაც ტრაქტორის მისაბმელით გავაკეთებდით ადგილზე ბალების სახით, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ბალების გაკეთება მხოლოდ 200-300 კილოგრამიან შეფუთვებს შეიძლებოდა, რაც მცირე ფერმერებისთვის საკმაოდ ხელისშემშელი იქნებოდა, რადგან 200 კილოგრამიან ბალის გადატანა საკმაოდ რთულია. ბალი რა არის რო გამოიწვევლებს? ეს არის რულონებით მრგვალად შეკრული დაპრესილი ფორმა. გასაგებია. და საკმაოდ ცუდი იქნებოდა ეს. შემდეგ დაახლოებით 2 თვე ვეძებდი შესაბამის დანადგარს და შემდეგ აღმოჩნდა რომ თურქეთში იყო ესეთი დანადგარი, რომელიც შეფუთვას შეძლებდა 15-დან 50 კილოგრამამდე. Ну ეს варіанти ჩვენთვის მოსაწონი გახდა. შემდეგ ჩავედით ადგილზე გავხედეთ, როგორ ფუთავდა, თავისით როგორ აკეთებდა, ანუ ნახევრად ავტომატიზირებულია და გადავწყვეტეთ რომ შემოგვეტანა ეს დანადგარი. შემდეგ ამ დანადგარს მოყვა ის რომ ჩვენი ტექნიკა არ ყავდა, სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ისიც რომელიც ჩარშენ გაგვიფუჭდა მოსავალი, რადგან გვიან დავამუშავეთ. და წელს უკვე იძულებული გახდით საკუთარი ძალებით შეგვესყიდა ტექნიკა, ტრაქტორი თავისი ყველა აგრეგატით, საჭირო აგრეგატებით, რაც აუცილებელი იყო, რომ წარმოება არავისზე არ ყოფილიყავით დამოკიდებული. Да, ну, თანდათან რო შევყევით, იდეა შემდეგ უფრო განვითარდა. Ну, რე რა გჭირდებოდა, მე უფრო დავინახეთ და წელს უკვე ну, ძალიან პატარა რაღაცები გვაქვს დარჩენილი, იმისთვის რომ გახსნამდე რაღაცა. Да, როდისთვის გეგმავთ, როდისთვის აპირებთ? А, გახსნა იქნება აგვისტოს დაახლოებით 25-დან 30 რიცხვამდე და აუცილებლად დავაანონსებთ წინასწარაც უფრო. ძალიან კარგი. აა, კი ბატონო, თქვენ როგორც გააცემის დაწყებამდე პერიოდში გითხარით, დაკავებული ხართ თაფლის წარმოებითაც. აა, ხშირ შემთხვევაში ძახიან იმას, რომ ქართული თაფლი გამორჩეულია მთელ მსოფლიოში თავისი ხარისხით და ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ანუ ეკოლოგიური სუფთავით. აა, რა დონეზე ხართ განვითარებული ამ კუთხით? სად ახდენთ წარმოებული თაფლის რეალიზებას და მოგახსენებთ, თაფლის წარმოება ისევე როგორც თხილის წარმოება თავისთავად განვითარდა. Ну, арт სახელმწიფოს მხრიდან და არც არავის მხრიდან არ ყოფილა ამ დარგის ხელშეწყობა. Ну, ფერმერებმა თავად განავითარეს. ძირითადი პრობლემა რაც არის თაფთან დაკავშირებით, ეს არის რომ ევროკავშირის მიერ არის შეზღუდული რაღაც მედიკამენტების მიცემა თვითონ თავი ფუტკრისტვის და რაც იწევს შემდეგ თვითონ პროდუქტის დაბინძურებასაც. Ну, გერმანულ თვისებებში ეს არ ეტყობა და არ ჩანს, მაგრამ ექსპორტირების დროს ეს იჩენს ძალიან დიდ პრობლემას და შესაბამისად დღემდე იმიტომ არის შეუძლებელი ჩვენი თაფლის ექსპორტირება ევროკავშირის ქვეყნებში. ამ პრობლემის აღმოფრა საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ თლიანად მთელი ქვეყნის მასშტაბით არის დარგის შესასწავლი პირველ რიგში. მეორე არის რომ შესაბამისი ლაბორატორია გვჭირდება, რომელიც გაუკეთებს ჩვენ თაფლის ანალიზს. დღემდე ეს ჯერჯერობით არ არის მოხერხებული, რადგან თაფლის ანალიზის გაკეთება ძირითადად გვიწევს ლიტვაში ან გერმანიაში. და ეს არის ძირითადი პრობლემა. ჩვენ კონკრეტულად პირადად ჩემთან შეხებაში რაც ხდება, ჩვენ დაახლოებით 70 ფუტკრის სკაყვავს და მომთაბარეობას ვეწევით, ანუ ეხა მაგალითად დაახლოებით 10 დღეში უკვე აყვავს სვანეთში. რადგან ღალი, ეგრეთ წოდებული ღალიანობის პერიოდი იქ არის უფრო ეხა, რადგან საცხვე და წავლი ყვავილობს და ფუტკარმა ნექტარი იქიდან რო აიღოს. Ну, მოგახსენებთ რომ სვანეთის ტერიტორია ნაკლებად დაბინძურებულია, მაგრამ იქაც ხდება რაღაც გარკვეული ისინი, ანუ ნიშები შეიმჩნევა დაბინძურებულია. და დაუშვათ რა ჯდება ეს თაფლის ანალიზი. რამდენად ძვირი არის ეს? მე რამდენადაც ძალიან ბევრი მეწარმეა წარმოებს დღეს საქართველოს შტაბს და ხომ არ დავშვა შესაძლებელი რომ ეს მეწარმეები გაერთიანდეთ და თქვენ თვითონ ადგილზე ვიზრნოთ იმაზე რომ ეს თაფლის ხარისხი გაუმჯობესდეს და ეს იყოს იმ სტანდარტებთან შესაბამისობაში რა სტანდარტებსაც ჩვენ განითხოვს ევროკავშირი. მოგახსენებთ, გაერთიანება კარგია, მაგრამ საკმაოდ გაერთიანების შემთხვევაში საკმაოდ რთულებს ვაწყდებით იმასთან, რომ დაახლოებით 10 კაცი, როდესაც არის გაერთიანებული, ყველა სხვადასხვა აზრი აქვს რაღაც საკითხებთან მიმართებაში და ამ კუთხით ცოტა სირთულეებია. რაც შეეხება ანალიზის გაკეთებას, ნუ სახელმწიფო აკეთებს ნიმუშების შეგროვებას და ასევე არის მეთაფლეთა კავშირი თუ არ ვსტები
სახელწოდებაში თუ არ მეშლება, რომელიც ახდენს რაღაც ნიმუშების შეგროვებას, ჩვენგანაც წაიღეს. დაახლოებით საქართველოს მე მგონი 45-ზე მეტი ნიმუში გაეგზავნა და იქიდან ნახევარი აღმოჩნდა მარტო დადებითი. ანუ კერძო კომპანიები. ანუ ნახევარი აღმოჩნდა ისეთი, რომლის გატანაც ევროკავშირის ბაზარზე შესაძლებელია. შესაძლებელია, მაგრამ ამის გარჩევა, რომელია შესაძლებელი, შეიძლება ახლა მაგალითად ჩვენი პარტიიდან სიტყვაზე 1 ტონა გაიყოს და 1 ტონა ვერ აკმოყოფილებდეს იმას, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც ჯანმრთელობისთვის საზიანო რაღაცა ეს არის, მაგრამ ნაკლებად დაბინძურებული არიან. რა იწევს ამის დაბინძურებას? იწევს დაბინძურებული ხელმძღვანელები თუ დაუშვათ რაღაცა მედიკამენტებსაც აძლევთ? მედიკამენტები და დაბინძურებული გარემო. ანუ მედიკამენტები რაც საქართველოში მოიპოვება, ძირითადად აგზალული არის ევროკავშირის სტანდარტის მიერ. და რატო არის ვალდებულება იმისა, რომ ეს მედიკამენტები მივცეთ დაუშვათ ამ ფუტკრებს? იხოცებიან მათ გარეშე თუ ტაფლის არ, ანუ ტაფლის მოცულობა არის? აი როგორც ბიოს ვეძახით, იგივე კულტურის სამბავი. ანუ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ხო, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი არის. გასაგებია. თუ საიდუმლო არ არის, რა თქმა უნდა, დაახლოებით რა მოცულობის არის მთელი თქვენი კაპიტალი იმისთვის, რომ ჩვენ დაახლოებით წარმოდგენა შეექმნას ჩვენ მსმენელებს, რა მოცულობის ბიზნესთან გვაქვს საქმე? დაახლოებით ალბათ 9 მილიონი. დიახ. და რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული დროებით და მუდმივად? და აი რო კონდეს წარმოდგენების სახით, თუ რამდენი ოჯახისათვის მოაქვს თქვენს წარმოებას სარგებელი? ჩვენ საწარმოებში ძირითადად მუდმივად დასაქმებული ადამიანი არის დაახლოებით 10-დან 40-მდე, ისიც იცვლება, ანუ დროის პერიოდის მიხედვით. ზაფხულში უფრო მეტი ყავს. და აი როდესაც თხილის მოსავლის აღება ხდება და საწარმოც პარალელურად მუშაობს, მაშინ შესაძლებელია 100 ადამიანი. მარტო თხილის ქარხანაში დასაქმებულია 55 ადამიანი. თქვენ გაქვთ საკუთარი თხილის პლანტაციები, გაქვთ საკუთარი თხილის ქარხანა და დიახ, ჩვენ გვაქვს ჩვენის კუთვნილებაში არსებული, ანუ კომპანიის საკუთრებაში არსებული 17 ჰექტარი თხილის პლანტაცია, შემდეგ უკვე იჯარით აღებული, სადაც 92 ჰექტარზეა თხილის პლანტაცია, გვაქვს თხილის გადამამუშავებელი ქარხანა, თაფლის დასაფასებელი მინი ხაზი, გვაქვს ჩვენი საკუთარი მცირე ფერმა, დაახლოებით 20 სული პირუტყვი და ასევე სილოსის გადამამუშავებელი ქარხანა. დიახ. გასაგებია და ეს ყველაფერი კონცენტრირებულია სოფელ დარჩელში. კი, ყველაფერი არის დარჩელში. გასაგებია, ძალიან ესეთი საინტერესოა, რომ მსგავს ტიპის წარმოება გვაქვს ჩვენ სოფელში, რაც მე პირადად არანაირი ინფორმაცია არ მქონდა და იმის წარმოდგენაც კი არ შემეძლო იყო თუ არა დარჩელში მსგავს ტიპის საწარმო. რამდენად რო გავითვალისწინოთ ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წელია გარკვეულწილად ეკონომიკურ კრიზისს განიცდის სახელმწიფო, რამდენად იმოქმედა თქვენზე ამ კრიზისმა და რამდენად შეგიშალათ ხელი დაუშვათ პროდუქციის წარმოებაში, ან თუ საერთოდ შეგიშალათ როგორ მოახერხეთ ამ კრიზისიდან თავის დაწყება? ჩვენი ძირითადი ბიზნესი, როგორც თავიდან აღნიშნე, არის თხილის ექსპორტირება. ექსპორტთან დაკავშირებით ძირითადად ხელი შემშლელი პერიოდი იყო ომის პერიოდი, რადგან ნუ ინვესტორები თავს იკავებდნენ ამ პერიოდში. Ну, მაქედან დაწყებული ცოტა კლება იყო, მაგრამ შემდეგ ეხა ნელ-ნელა იცვლება, რადგან უფრო მოთხოვნა გაზრდილია. და მაგრამ თანხების მხრივ რაც შეეხება, ძირითადად ჩვენი რაც იყო დაფინანსება არის ბანკიდან კრედიტი. და ძირითადად ამით ვახდენთ. მე ჩვენი სანედლეულო ბაზარი გვაქვს, ანუ თხილის, ესეც პლუსი არის ჩვენთვის, რადგან თანხას ინვესტორი წინასწარ, ანუ თვითონ შემსყიდველი კომპანია წინასწარ არ გირიცხავს ზირითად შემთხვევაში. ძალიან იშვიათი არის, რომელიც კონტრაქტის გაფორმების დროს რაღაც ნაწილს რიცხავს. მაგრამ ზოგიერთი კომპანიებიც არის ესეთი და ესეც გვაძლევს ჩვენ, ანუ პლუსი არის ჩვენთვის ესეც, მაგრამ ძირითადად რადგან ჩვენ წარმოება სოფელში გვაქვს, დაკრედიტების თვალსაზრისით ცოტა პრობლემები გვაქვს. იმიტომ რომ ქონება ნაკლებად ძალიან ნაკლები ღირებულების არის, მაგრამ მდებარეობთ საზღვართან ახლოს, სადაც ანუ ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონაში, ესეც ის ფაქტორია, ხელს გვიშლის, მაგრამ ნუ შეძლებს დაგვარად ვთილობთ, რომ რაღაცნაირად ყოველწლიურად განვითარდეთ. და მარი, რა მაინტერესებს, ერთი ესეთ შეკითხვა მექნება, უბრალოდ მე ვიცი რომ აი თქვენ გაქვთ დაახლოებით 17 ჰექტარი ერთი, 92 ჰექტარი მეორე, ანუ პლანტაციები და აი პლანტაციების დაზღვევას თუ ახდენთ, აი გარკვეულწილად სტიქიური უბედურების დროს ამ თუნდაც ეხლა ამას წინათ, აი ქარმა როგორც ასეთი მე ვიცი პროდუქცია ძალიან გაანადგურა და თქვენთან როგორ აი როგორია მდგომარეობა?
მოგახსენებთ, როდესაც დაიწყო ეს პროექტი, აგროდაზღვა ეს პროექტი, საკმაოდ ესეთი შემართებით ვიყავი ამ პროექტის მიმართ განწყობილი, რადგანაც ფიქრობდი, რომ მთლიანი ჩვენი ნაკვეთები მთლიანად დაგვეზღვია. ძირითადად პრობლემა არის ივნისის თვეში თხილის ნაკვეთს, იმიტომ რომ ნუ ყინვა არ უშლის ხელს და ძირითადად ჩვენი პრობლემა არის ქარი და გვალვა. გვალვას არ აზღვენ და ქარის შემთხვევაში ეწერა, რომ 15 მეტრ წამის შემდეგ დაზი ჩამოყრილი შეიძლება მიჩნეულიყო, რომ ასანაზღაურებლად. როდესაც იყო წარმომადგენელი, ანუ სადაზღვო კომპანიის ჩვენთან მოსული, ვკითხე თუ ვინ შეაფასებდა ამას, რამდენი მეტრ წამი ქარი დაფიქსირდა. ანუ კონკრეტულ ჩვენ დავხალობებით 100 ჰექტარზე როდესაც არის, შეიძლება ერთ ადგილას იყოს 15 მეტრ წამი ქარი და მეორე ადგილას 10 ყოფილიყო, ან რაღაცა სხვა ცვლილებები ყოფილიყო. Ну, ამ ადამიანის მხრიდან ვერ დამისაბუთა რა. შემდეგ მითხრა, რომ ამბოცლებად იკითხავდა ამ საკითხს და მთელი რიგი საკითხები ჩამოუწერე, ისე გარკვევაც მინდოდა. Ну, ეწერა იქ, რომ ნაყოფი უნდა ყოფილიყო 0.4 მმ თხილის შემთხვევაში. Ну, ვინ გაზომავდა ამას და ნაყოფში რა იგულისხმებოდა? საკმაოდ უცნაური სტანდარტი და არის. ანუ ნაყოფში ეს თხილი იყო ალუბალი, ბალი და თხილი იყო. ბალი და ალუბალი მთლიანად, ანუ გარსს არ მოიცავს და თხილი ნაჭუჭისგან შედგება და ამ ნაყოფში რა იგულისხმებოდა? თხილის გული თუ გარე ნაჭუჭიანი? თუ ნაჭუჭიანი იგულისხმებოდა, მაშინ კარგი ვარიანტი იყო 0.4 მმ კარგად ითვლება, მაგრამ თუ გულს გულისხმობდნენ 0.4 მმ აწყრებს აგვისტოს თვეში, როდესაც უკვე შეგროვება არის და მაშინ რო ჩამომიყაროს პირიქით მადლობას ვეტყვი ქარს და დასაბერტყით არ მექნება. თუ ამას აზღობდა, მაშინ არ მაწყობდა და სამწუხაროდ ვერ მივიღე ამაზე ვერნაირი პასუხი და შემდეგ გადავწყვიტე, რომ რა თქმა მაშინ ეს დაზღობა თუ ამას არ დამისხვეს. ზოგადად პროექტი თვითონ კარგი არის და მე მივესალმები ამ პროექტს, იმიტომ რომ მთელი რიგი სხვა კულტურებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც სიმინდის დაზღვევისთვის, თუნდაც ვაზის, ანუ ყურძნის დაზღვევისთვის ძალიან კარგია. თუმცა ხილთან დაკავშირებით ჯერჯერობით რაღაცას გარკვეულია. ამ ზარალის გამო რაც ქარისგან მიადგა ყველა მოსახლეს, ვისაც თხილის პლანტაციები აქვს გაჩინებული, არ მეკიხიათ? ჩვენ დაზღვევა არ გქონიათ, ეხლა დაზღვევისგანაც ვინაც დაზღვია, იმათაც ვერ მიიღეს, რადგან ძირითადი პრობლემა ეს არის, რომ ანუ ზარალის დადგომის შემდეგ რა მოქმედებები ხდება. Ну იქ ეწერა, რომ 24 საათის განმავლობაში აუცილებლად უნდა დაუკავშირდე ოპერატორს და 5 დღის ვადაში აუცილებლად წერილობითი, ანუ ის უნდა მიიღოს ამ კომპანიამ. 24 საათის განმავლობაში კი არა, რამდენი ხანი ურეკავდნენ და ვერ დაუკავშირდნენ. ბოლოს უთხრეს, რომ ნუ ბათუმში უნდა ჩამოხვიდეთ, ეხა ბათუმიდან როგორ დაათვალიერებდნენ პლანტაციას, რამდენი იყო დაბერტყილი. ანუ თვითონ სადაზღვო ბაზარი ამ კუთხით მე მგონი საჭიროებს უფრო მეტ განვითარებას და რადგან საპილოტე პროგრამა არის ეს, ფიქრობ რომ გასაწყისთვის კარგია ეხა. გასაგებია ქარსაფარი ზოლების გაშენებაზე თუ გიფიქრიათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხელი შემშლელია დაუშვათ ქარისთვის ეს და ჩვენ მთლიან პლანტაციებზე ქარსაფარი ზოლი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ისეთი ძლიერი ქარი იყო წელს, რომ 40% მოსავალი ჩამოყარა. გასაგებია, ძალიან ცუდია. რა სახით გაგაქვთ თქვენი პროდუქცია საზღვარგარეთ? ანუ თქვენ გაგაქვთ თუ მოდის ვიღაცა და აქედან მიაქვს და დავშოთ თხილის პროდუქციაზე რომ იმშელოთ, ეს გაგაქვთ დაფასოებულად, დაფხვილად, დაჭრილად თუ როგორი, რა სახით გაგაქვთ თქვენ? ძირითადად ეს გაგვაქვს გულის სახით და ჩენჩოიანი, ანუ ნაჭუჭიანი სახით გადიოდა უფრო ძირითადად სადღაც 2009 წლამდე, მაშინ იყო უფრო მოთხოვნა და წელს უკვე, ანუ მას შემდეგ, ანუ წელისაც თუ შევადარებთ, ანუ წინა წელს ძირითადად მოთხונה იყო გულის სახით უკვე. მაგრამ ნელ-ნელა ესეც იცვლება და უკვე გადის როგორც პროდუქტის სახით რო გავიდეს, ანუ სიტყვაზე მოხალული თხილის მოთხונה უფრო გაზდილია და ანუ ნელ-ნელა ნელ-ნელა გემოვნება იცვლება, ანუ და ეს რამდენად მოქმედებს დაუშვათ თქვენს ფინანსურ შემოსავლებზე? როგორია, რომელია უფრო მომგებიანი თქვენთვის, გავიდეთ ნაჭუჭით, ნაჭუჭის გარეშე დაფასოებულად, დაუშვათ მოხალული, დაფქვილი? მოგხდება რომ როდესაც მოთხოვნა იცვლება, თქვენ მოგიწევთ თქვენი ტექნოლოგიების გადაწყობაც და ახალი ტექნოლოგიების შემოღებას. რა თქმა უნდა, ეხა უკვე ნელ-ნელა ფიქრობთ იმაზე, რომ ახალი დამატებით დანადგარები არის შემოსატანი, რადგან ჩვენი წარმოების ხაზი ძირითადად ნაჭუჭიან და გატეხი, ანუ თხილის გულზე არის გათვლილი. ჩვენ არ გვაქვს ის, რა ქვია, მოსახალი დანადგარები, არც დასაკუთრებული და რადგან ნენელა ყოველწლიურად მოთხოვნა სხვანაირი ჩდება, ჩვენც იძულებული ვიქნებით რომ ბაზრის ტემს ავყვეთ.
და ფიქრობთ რომ შემოვიტანეთ ეს და ამ ხრივ მე ვიცი რომ თქვენ სადღაც სიმპოზიუმში ქონდა თქვენი ნაწარმი წარდგენილი და შესაბამისად იქ რაღაც სავაჭრო ნიშანზეც იყო საუბარი. კი, ჩვენ ჩემი კომპანია და უშუალოდ მე აქტიურად ვარ ჩართული USAID-ის თითქმის ყველა პროექტში. Да, ამას წინათ ახ თბილისში 6 ივნისს სტარდებოდა გამოფენა ამერიკის დღეებთან დაკავშირებით, სადაც მე წარდგენილი მქონდა თაფლი და თხილი, უბრალოდ დაფასებული ცირე ზომებით. სადაც USAID-ის მხრიდან ინიციატივა წარმოვიდა, რომ რაღაც კომპანიის ბრენდინგში დამეხმარონ, ანუ ჩემი ბრენდი შევქნა. ეს ძალიან ისეთ იდეის დონეზე ამ ეტაპზე, მაგრამ ინიციატივა არის გამოჩენილი. და ამისთვის რა არის საჭირო, ან კონკრეტულად რომ აი გარდა იმისა რომ ეს ტექნოლოგიურად შესაძლებელი იყოს თქვათ თქვენ წარმოებაში, სხვა რა დახმარებებია? ანუ ტექნიკური დანადგარების შემოტანა არის ძირითადად ფინანსებთან არის დაკავშირებული, საკმაოდ ძვირადღირებული დანადგარებია. ამ ძირითადი პრობლემა ეს არის. ხო, ამის გარდა კიდე საქონლის დარეგისტრირება არის საჭირო, მე როგორც ვიცი, აი როგორც ბრენდის. კი. ეს აკპატენტი, ეს ადვილად გააკეთებადია. გასაგებია, ჩვენ ეთერში ახლა რეკლამის დრო არის, ჩვენ სულ რაღაც ნახევარი წუთით გავალთ სარეკლამო პაუზაზე და შემდგომ შეგვიძლია განვიხილოთ ამ საინტერესო თემატიკით. შეგახსენებთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარი კოდუა, რომელიც არის ახალგაზრდა მეწარმეობის დარჩენიდან და ჩვენ სწორედ მის ბიზნესზე საუბრობთ. და თქო, გეკნება თქვენ რაიმე კითხვა, შეგიძლიათ რეკლამის შემდგომ დაარეკოთ ნომრებზე 22559 25559, მოგწერთ Facebook-ის გვერდზე რადიო ათენაზე, ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიო ადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ. ყველაზე ხარისხიანი საოჯახო ტექნიკის მაღაზია Array Tomorrow გელოდებათ კოსტავას 54-ში. საზაფხულო ფასდაკლებები ყველა პროდუქტზე, ხოლო საჩუქარი ნებისმიერ შენაძენზე. Array, თქვენი საუკეთესო არჩევანი. Lekospuri. Tu kakargi gemovneba, shen surprizi gelodeba. ჯაღონე მოგემატება, ცხოვრება შეგიყვარდება. შემოდგომა თუ ზამთარი, ზაფხული თუ გაზაფხული, შენ დარჩები მოგებული, თუ მიირთვი. განახლებული სუპერმარკეტი ლეკო, ყოველდღიური მოხმარების საქონლისა და სურსათის ფართო ასორტიმენტით, დღეღამის ნებისმიერ დროს მოგემსახურებათ. მობრძანდით კონსტანტინე გამსახურდიას 116. წარმოების, გადამუშავების, მომსახურების და სოფლის მეურნეობის სექტორში რეგისტრირებული საწარმოებისთვის ტოლგილთა დანიის საბჭო ახორციელებს საგრანტო პროგრამას ზუგდიდში. გრანტის საშუალო თანხაა 4000 ევროს ექვივალენტი ლარებში. აპლიკანტს მოეთხოვება 50%-იანი კონტრიბუციით მონაწილეობა და ერთი ადამიანის დასაქმება. ინფორმაციისთვის მიმართეთ ზუგდიდის ოფისს, კონსტანტინე გამსახურდია 64, ან დარეკეთ 22-13-80. რეკლამა ათინათის ეთერში. 22-105-9. თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიო ადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ. სარეკლამო პაუზის შემდგომ ჩვენ ისევ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა რადიო ადვოკატი და მე კი მის წამყვანი არც თოდუა გახლავართ და დღეს ჩვენ განვიხილავთ, შეხედოთ იმ ბიზნესზე, რომელ ბიზნესსაც აწარმოებს ქალბატონი მარი კოდუა შეპესეს, ერთ-ერთი შეპესეს ხელმძღვანელი სოფელ დარჩელიდან და ეხლა კი გადავალთ მინაწილზე, თუ რა სახის საჭიროებების წინაშე გახართ თქვენ ამ ეტაპზე და რამდენად გეხმარებათ თქვენ სახელმწიფო თქვენი ბიზნესის განვითარებაში და თუ გეხმარებათ რა კუთხით და რა პრობლემებით გამწუხდებათ. ამაზე რომ შევოთ, ერთი არის რომ ბავშვებს რაღაცა სტიქიური უბედურებები ხარ და რაღაცები გქნით პრობლემას, თუმცა რამდენად გიწყობთ ხელს თქვენ სახელმწიფო თქვენი ბიზნესის განვითარებაში? განვითარების კუთხით რაც შეეხება ჩვენ სარგებლობს შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტით, რომელიც
ვთვლი, რომ საკმაოდ წარმატებული პროექტია და ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რაც სოფლის მეურნეობის დარგში გაკეთებულა. რადგან ამ კუთხით ფინანსების მოძიება და EAP სესხის მოძიება საკმაოდ ჭირდა. ამ ეტაპზე ჩვენ მეორე კომპონენტის ფარგლებში გვაქვს აღებული 100,000 ლარი საბრუნავი საშუალებებისთვის 4%-ად, რაც საკმაოდ ხელსაყრელია ჩვენთვის და ასევე ახალი საწარმოს აშენებისთვის ავიღეთ სესხი, მაგრამ სამწუხაროდ ბანკთან ურთიერთობაში ისე მოხდა, რომ სესხი აღებული გვაქვს 13.75%-ში და ჩემთვის ცოტა გაურკვეველი მიზეზებით ვერ მოხვდით მესამე კომპონენტში, რომელიც პირდაპირ მიესადაგებოდა ახალი საწარმოს აშენებას, რომელიც $600,000 იყო განკუთვნილი. ასევე სარგებლო აგროლიზინგის პროექტით, საქართველოში მხოლოდ ორი კრედიტი ამ კუთხით გაცემული და ერთ-ერთი მე მაქვს აღებული. მაქვს საწარმო დანადგარი, ქარხნის დანადგარი შემოტანილი 12%-ად და მთლიანად 12%-ს სახელმწიფო ფარავს. ისიც რაღაც გაურკვევლობა მოხდა ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ უშუალოდ ხელმძღვანელ პირებს, როდესაც დაუკავშირ და აუხსენი, რომ ეს კონკრეტულად იყო საწარმოს დანადგარები და პირდაპირ ჩდებოდა ამ კომპონენტში, ამის შემდეგ გადაწყდა, რომ ჩემთვის დაემტკიცებინათ ეს კრედიტი, თორემ მასზეც რაღაც შეზღუდვები იყო. ძირითადი პრობლემა არის ალბათ ინფორმაციის ნაკლებობა და კომუნიკაციის პრობლემა არის. ჩემი სიტყვა არასწორად იქნა იქ მიტანილი, მაგიტომ შემექნა პრობლემები. უფრო მეტი კომუნიკაცია არის საჭირო თვითონ ბიზნესთან. ასევე პრობლემებს რაც შეეხება ადგილობრივ დონეზე, ვფიქრობ, რომ რეგიონში წარმოდგენილი, თუნდაც გუბერნატორის აპარატი, თუნდაც გამგეობა აქტიურად უნდა იყოს დაინტერესებული თავის რეგიონში არსებული ბიზნეს სიტუაციით, მეწარმეებს უნდა იცნობდეს, მათ ბიზნეს საქმიანობას, უნდა მოხდეს მათთან ვიზიტი, დათვალიერება. წარმოდგენა უნდა ქონდეს, რა სახის ბიზნეს ეწევა თითოეული ადამიანი. იმას ვამბობ, რომ ეს ერთგვარ მოტივაციასაც ქმნის, რადგან თვლი, რომ სახელმწიფო შენს გვერდით დგას, არ ვიძახი, რომ რაღაც კონკრეტული ფინანსური დახმარება მოხდეს, სახელმწიფოს მხრიდან მთავარია არ იყოს რაღაც რეგულაციები და უხეში ჩარევა ბიზნესში, თორემ რაღაც კონკრეტულ დახმარებას მე ფინანსურს ვიძახი სახელმწიფოს მხრიდან არც მოვითხოვ და არც ველი. უბრალოდ კარგი იქნება, რომ იყოს დაინტერესება თითოეული ადამიანი. რამე შემთხვევა ყოველდღიურად დავშოთ უხეშად ჩარევის საქმის ბიზნეს საქმიანობაში და როდის იყო ეს დაახლოებით? მაგალითად, ეხლა ძალიან გამიკვირდა, ჩვენ გვაქვს ასევე სატბორე დაახლოებით ჰექტარ ნახევარზე, რომელსაც ვფლობთ, 30 წელზე მეტია. ეს სატბორე მეურნეობა გაკეთებული არის მამაჩემის მიერ 1978 წელს. ის მიწის ნაკვეთი, სადაც ის მდებარეობს, ამოღებულიც არ იყო მიწა, ის მამაჩემის მიერ არის გაკეთებული და ამ პერიოდიდან ფლობთ. უბრალოდ განვითარება არ ქონდა ამ პროექტს. ეხა გადავწყვიტეთ, რომ ეხა კი არა 2011 წელს გადავწყვიტეთ, რომ შეგვესყიდა ეს სატბორე, რადგან მანამდე არსებული დოკუმენტაციით ელექტრონულად არ ხდებოდა ეს ყველაფერი და 2008 წლამდე ჰქონდა ეს ჩვენი რაღაც საბუთები, მაგრამ ელექტრონული ვერსიით არ ჰქონდა. იმ პერიოდში, რაღაც ომის პერიოდში, ჩვენ საწარმოში და თვითონ სახშიც იყო აფხაზები შემოიჭრენ და მთლიანად დოკუმენტაცია და ყველაფერი განადგურებული იქნა. შესაბამისად, ამ ძველი საარქივო ცნობების საფუძველზე ჩვენ ვერ მოახერხეთ პირდაპირ შეგვესყიდა ეს ნაკვეთი. გვირჩიეს, რომ ადვილად შეიძლებოდა, რომ აუქციონზე გაგვეტანა და ისე პირდაპირ შეგვესყიდა. ისე მოხდა, რომ ჩვენ გადავიხადეთ ყველა თანხა აუქციონის, შესყიდვის თანხას და ყველაფერი საბუთების და ისე მოხდა, რომ შემდეგ არ ჩატარდა ეს აუქციონი. 2011 წელზე მაქვს საუბარი. თანხა დაგეკარგათ მაშინ თუ? თანხა დაგეკარგა, გვაქვს იმის ქვითრებიც ყველაფერი, მაგრამ დაიკარგა ეს თანხა. შემდეგ რაღაც პრობლემების გამო ჩვენ არ ჩავეძეთ ამას, სხვა საქმეებით ვიყავით გართული და ეხა გადავწყვეტეთ, რომ რახან რაღაც ინვესტიციის ჩადებას ვაპირებ და ამ სატბორე მეურნეობის განვითარებას და ახლობით 9 მილიონ ლარზეა ლაპარაკი. გვინდა, რომ საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე მოხდეს ამ ინვესტიციის ჩადება. მართალია, ჩვენ ფლობთ ამას 30 წელზე მეტია და ჩვენ განავითარეთ, მაგრამ მაინც საკუთრებაში რო იყოს ისე. რომ მიმართეთ საჯარო რეის, მოგცა ცნობა, რომ ამონაწერში წერია, რომ კატეგორია არის სახნავე. შემდეგ მიმართეთ ქონების მართვის სააგენტოს, რომ აუქციონზე გაეტანა ეს ქონება, რომ შევისყიდოთ. ერთი თვის გასვლის შემდეგ არანაირი პასუხი არ იყო, შემდეგ მივედით, რაღაც პასუხებს ელოდებოდნენ გუბერნიიდან, შემდეგ რაღაც
რა ვიცი, გარემოს დაცვიდან და შემდეგ გვეტყოდნენ პასუხს, ანუ 3 თვიანი ვადა გვაქვს. შემდეგ კიდე 2 თვე გაიწელა ეს. Და ბოლო-ბოლო დაახლოებით 15 დღის წინ თუ სწორად მახსოვს, მოგვივიდა პასუხი, რომ ეს მიწის ნაკვეთი აუქციონზე გატანას არ ექვემდებარება, რადგან წარმოადგენს საძოვრის ტიპის ნაკვეთს, ანუ საძოვრის კატეგორიას. Ну ჩვენი გაგვიკვირდა ძალიან, იმიტომ რომ რეესტრიდან ამონაწერში წერია სახნავის კატეგორია და როგორ აღმოჩნდა საძოვრის კატეგორია. მით უმეტეს რომ რაც იქ მოსახლეობა ცხოვრობს, არავის არ ახსოვს ეს ნაკვეთი საძოვარად. სანამ აუზს გავაკეთებდით, მანამდეც ეს გამოიყენებოდა ეგრეთ წოდებული ქვაღორყის კარიერი იყო. ამ ეტაპზე ხა ეს შეჩერებულია, რადგან საძოვრის კატეგორიას როცა მიანიჭებენ მიწის ნაკვეთს, ის არ ექვემდებარება არც იჯარით გაცემას და არც გაყიდვას. განსაკუთრებული წესი, განსაკუთრებული წესი მოქმედებს, ხოლო მთავრობის დადგენილება არის საჭირო იმისთვის, რომ შეიცვალოს კატეგორია. ეხა ისე მოხდა, რომ რაღაც ძალიან ისეთი ჩვენ დაჟინებული მოთხოვნა იყო, როგორ მოხდა საძოვრის კატეგორიაში, როდესაც მითითებული იყო სახნავი. ეხლა რამოდენიმე დღის წინ ისევ სააგენტო მიმართა ეს და ეს სახნავის კატეგორია რო ეწერა, ეს შეცვალეს საძოვრის კატეგორიად. ანუ მე ვფიქრობ, რომ აქ რაღაცა დაინტერესებას აქვს ადგილი კონკრეტული ადამიანების, რადგან მე როგორც რაღაც ინვესტიციის ჩადებას ვაპირებ, რაღაცის განვითარებას, ხალხის დასაქმებას და რაღაც ხელშეწყობა ამ კუთხით მჭირდება, რომ ხელოვნური ბარიერი თითქოსო. კი ბატონო, და რასაპირებთ ახლა მომავალში ამ პრობლემის მოსაპოვებლად, რა ნაბიჯები გადაგეთქვათ, ან რა დაგვდგეთ აგიგმილი? Ну, ამ კუთხით ერთადერთი არის, რომ უნდა მიმართოთ პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტს, რომელმაც უნდა შემოიტანოს, ანუ თავრობის დადგენილებით, უნდა გადაწყდეს, რომ ისეთ მიწის ნაკვეთებზე, რომელიც, ну, ფაქტიურად მოქმედებს კომუნისტების დროინდელი კატეგორიების საფუძველზე მოქმედებენ და ძალიან აბსურდულია მით უმეტეს, ოდესაც ინვესტიციის ჩადებას გეგმავ და ფაქტიურად რატო უნდა იყოს დატოვებული, მით უმეტეს არ წარმოადგენს რაიმე ისეთ ღირებულებას სახელმწიფოსთვის ეს ნაკვეთი. და რომ მიიღოს გამონაკლისის სახით დაუშვას, არა მარტო ჩემთვის, არამედ ესეთი ინიციატივას, ვინც გამოიჩენს ესეთი მეწარმეებისთვის, რომ არ მოხდეს ხელი შეშლილი, ხელი შეშლილი მოხდეთ. თქვენ გაქვთ რა დაახლოებით გათვლილი იმისთვის, რომ სვენერებს გამომართოთ, თუ რა მოცულობის ინვესტიციაზე საუბარი, რა მოცულობის თანხის ჩადებას აპირებთ ამ ბიზნესში, რამდენი ადამიანის დასაქმებას და რა არის წარმოებას? Первое лекси ам накведзе аузис гакетებით მარტო ჩაედება დაახლოებით 300000 ლარის ინვესტიცია, ანუ თევზის სატბურის გაკეთებას გეგმავთ და შემდეგ იქ უკვე გეგმავთ რომ ერთგვარი ის იყოს, ანუ აგროტურიზმის ზონის მოწყობას ვაპირებთ, პატარა კოტეჯების გაკეთებას, რადგან იქვე გვაქვს განლაგებული ჩვენი მთლიანი მეურნეობა, ანუ როგორც თხილი, თაფლი, პატარა ანუ ფერმა გვაქვს, ანუ ბაღიც, ყველაფერი და იყოს ერთი ქუდის ქვეშ. Ну, სატვორე დაემატებოდა და ანუ დაახლოებით ჯამურად რო ავიღოთ 9 მილიონზე მეტ თანხაზე არის ლაპარაკი. დაახლოებით რამდენი ადამიანი შეიძლება და რამდენი ადამიანი დასაქმდება თქვენი გათვლით? პირველ ეტაპზე დასაქმდება დაახლოებით 30 ადამიანი და მე რა თქმა უნდა გაიზრდება. გასაგებია, ანუ ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან მსხვილ, ну, მოკლედ საკმაოდ დიდი ზომის ინვესტიციას და რომელსაც თქვენ როგორც ამბობთ, გარკვეული ბარიერების გამო ხელი გეშლებათ ამ დავშვათ ეს ბარიერები რო გადაელახოს, რა პერიოდში შეძლებთ თქვენ აპოლოფისკა ჩაგაგებას? პირველ წელიწადში ჩაიდება ეს თანხა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დავშვათ თუ კი წელს, დავშვათ ამ დღეებში მოგვარდა ეს პრობლემა 2017 წლისათვის, უკვე თქვენ ჩვენ უკვე მოწყობილი სატვორი გვექნება. კი ბატონო, მე წარმატებებს გისურვებ თქვენ ამ საქმეში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმ რეგიონისთვის, სადაც უშევრობის დონე საკმაოდ მაღალია და ძალიან ბევრ ადამიანს არც კი აქვს რაიმე სახის სამუშაო ადგილები, მსგავს ტიპის ბიზნესები იყოს განვითარებული და ვფიქრობ, რომ საჯარო უწყებებმა მაქსიმალურად უნდა შეუწყონ ხელი მსგავს ტიპის ბიზნესის განვითარებას. ხო არ დაამატებდით რამეს და მეორე უკვე რომ დავშვებო ჩვენს მეგობრებსაც, იმიტომ რომ ჩვენი დრო ციცურება ის დამატება შეგვიძლია კიდე და რამე ხომ არ გამოვჩ ჩემ პირ ჩვენ კარგად არ ვიცნობ იმას თუ რა საქმიანობას ეწევით ხედა კიდე რამე ხომ არ აკეთებს საქმეს ჩვენს მეგობრებს. დამატების ხრევ ერთს ვიტყვი რომ ნუ მე როგორც ახალგაზრდა მეწარმე ვარ 22 წლის, საკმაოდ სამაგალითო იქნებოდა ჩემი ბიზნესის წარმოჩენა სხვა ჩემნაირი, ანუ ახალგაზრდა მცირე მეწარმეებისთვის, რომელიც გარკვეულ სტიმულს მისცევდა, იმიტომ რომ მე პირადად როგორც კი ფერმერთა ასოციაციაში გავწევრიანდი, ფერმერთა ასოციაციამ ესე რომ ვთქვათ, გამაპიარა მთელი არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ სწორედ ფერმერთა ასოციაციის დამსახურებით მოხდა USAID-ის პროგრამებში, სადაც ჩემმა აქტიურობამ გამოიწვია ჩემი დაფინანსება ამერიკაში ვიზიტით
კურსებზე ვიყავი აგრო ბიზნესის კუთხით და ანუ საკმაოდ კარგი იქნება ეს წარმოაჩენს უფრო აქტიურ ადამიანს თუნდაც მარტო ჩვენი რეგიონის მასშტაბით რო ავიღოთ. კი ბატონო, ძალიან კარგი არის. ეს ერთსაც მე დავამატებდი, უბრალოდ მე აბსოლუტურად წარმატებას ჯერ პირველში წარმატება მინდა გისურვოთ, ალბათ რომ არიგა თქვენ საქმიანობაში და უბრალოდ მინდა შესაბამის უწყებებს თქო, რომ აი ამ თემით დაინტერესდეს და ჩვენი საქმისთვის თუნდაც ჩემო არჩილ შეიძლება ერთგვარად ითქვას, რომ ამ თემის ადვოკატირება ჩვენ თქვათ შემდგომში შეგვიძლია, რომ აი კონკრეტულად საკითხი დაისვა ესეთი, რომ აი საჯიროებისთვის თუნდაც იმ კატეგორიის მიწებზე რაზეც საუბარია და შესაბამისად შეიძლება ინვესტირებული იქნეს აღნიშნულ ტერიტორიაზე გარკვეული სახის თანხა და დასაქმდეს ადამიანები, რატომაც არა სახელმწიფომ პირიქით მგონია რომ ხელი უნდა შეუწყოს ასეთ ადამიანებს და შესაბამისად ერთგვარად წარმატებაც მიღწეული იქნება, იმით რომ თუ სახელმწიფო და მეწარმე ერთად დაუძგებიან გვერდში ერთმანეთს, ფაქტობრივად ამით ხალხის დასაქმება და საქმეს გაკეთება. ამით ჩემო მარიკა მე გისურვებ წარმატებას და შესაბამისად თქვენი პრობლემის დახმარებაში ჩვენ გარკვეულ წილად მინდა გითხრათ და აღითქვათ ისეთ რომ რაღაცნაირად დახმარებას გაგიწევთ, რომ აი ეს თემა კონკრეტულად შესაბამის უწყებებს მივაწოდოთ ისე როგორც საჭიროა. მოგესალმებით. კი ბატონო, გაიხარეთ, გისურვებთ მეც რა თქმა უნდა წარმატებებს. შეგახსენებთ რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო ბატონი მარიკა კოტუა, ახალგაზრდა მეცარმე სოფელ დარჩელიდან. და ჩვენ დავბრუნდებით უკვე მომავალ შაბათს ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად. მე ამ გადაცემის სამყვანე ვარ არტელ თოდუა, ჩემთან თქვით სტუდიაში მყოფობდა ბატონი იოსებ ჯანაშია. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. თუ დაირღვა თქვენი უფლებები, პრობლემები გაქვთ სამოქალაქო, ადმინისტრაციულ დავებთან ან სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით, უსმინეთ ყოველ შაბათს 11 საათიდან არჩილ თოდუას საავტორო გადაცემას რადიო ადვოკატი. დარეგეთ რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში და თქვენ კვალიფიციურ კონსულტაციას სერტიფიცირებული ადვოკატი იოსებ ჯანაშია გაგიწევთ.